ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთმა ყველაზე პოპულარულმა ღვინის შოუმ Vis for Vino ქართული ღვინის შესახებ ვრცელი სიუჟეტი მოამზადა. რეპორტაჟის ხანგრძლივობა ერთ საათზე მეტია და ის შოუს ყველა პლატფორმაზე, ოფიციალურ ვებგვერდზე, სოციალური მედიის არხებზე, საკაბელო ტელეარხსა და ამერიკის მასშტაბით 90-ზე მეტ აეროპორტში განთავსდა. სიუჟეტში ქართული ღვინის 8000 წლიან ისტორიასა და თანამედროვე ინდუსტრიასთან ერთად მოთხრობილია საქართველოს ტრადიციებისა და კულტურის შესახებ. როდესაც ვენს ანტე ბრძანდებოდა საქართველოში, მან გაიცნო ადგილობრივი ღვინის კულტურა, გადაიღო ყველაფერი ის, რითაც ჩვენ ვამაყობთ და რითაც ჩვენ გვინდა რომ კომუნიკაცია მოვახდინოთ ჩვენს მომხმარებლებთან. მოგეხსენებათ, რომ V is for Vino არის ერთ-ერთი ძირითადი ბლოგი ამ მიმართულებაში, რომელიც წარმატებით გამოიყენებს თანამედროვე კომუნიკაციის პლატფორმებს, როგორც არის სოციალური ქსელები, YouTube და ასე შემდეგ, ასი ათასობით გამომწერი ყავს ამ გადაცემას, ამ პიროვნებას და შესაბამისად ამ თანამედროვე არხების გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ღვინის წინსვლისთვის, პოპულარიზაციისთვის და ამ ვიზიტის ფარგლებში ვენსი ასევე შეხვდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრს და მინისტრმა პირადად გააცნო მას ის თუ რა არის ქართული ღვინო და როგორ ვამაყობთ ამ პროდუქტით ჩვენ ქვეყანაში.